დღეს 27 სექტემბერს სოხუმის დაცემიდან 27 წელი შესრულდა. 13-თვიან ომს 30.000-მდე ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. 300.000-ზე მეტი ადამიანი კი დევნილად იქცა. როდესაც რომელიმე ტრაგედიიდან დიდი დრო გადის, ხშირად ეს რიცხვები მხოლოდ სტატისტიკად იქცევა ხოლმე და თითქოს უფერულდება უამრავი პიროვნული და უჯეხური ტრაგედია, რომელიც ათასობით ჩვენმა თანამოქალაქემ, ქართველებმაც და აფხაზებმაც განიცადეს. 27 წელი გავიდა და ეს ჭრილობა დღემდე ღია და მოუშუშებელია. Საუბრობთ ომის ტრაგედიაზე, მაგრამ დიდწილად გავურბივართ იმ პასუხისმგებლობას, რომელიც მოსკოვის ფაქტორის მიღმა ჩვენი იმდროინდელი პოლიტიკური ელიტისა თუ ინტელიგენციის კისერზია. როგორ მივედით ომამდე? რა უნდა გავაცნობიეროთ დღეს იმისთვის, რომ მომავალში იგივე შეცდომები აღარ დავუშვათ? დროები ჟურნალისტი რესპონდენტებთან ერთად მოგვითხრობს სოხუმის დაცემიდან ზუსტად 27 წლის თავზე. დავით ამაზაშვილი გვიამბობს. Დაჯერება შეიძლება, რაც შენი თვალით იხილე. ყურებს არავითარ შემთხვევაში არ დაუჯეროთ. თბილისი. ფოტო ატელიე ვაჟებშაველას გამზირზე. ორ წლამდე თუ ვიქნები. დრო, როცა აფხაზეთი უკვე ჩვენი ტკივილია. ერთი, ორი... Hemde es დიდი ეროვნული კატასტროფა ჩვენზე მოქმედებს და საქართველოს ძალიან უჭირს წინსვლა აი ამ ყირთის გამოც. ეს მონური სული გამოიხატა ამაში. თავის სამშობლოს ყიდდნენ იმ თავისი პრივილეგიების და მდგომარეობის დასაბრუნებლად და შესანარჩუნებლად. აი ეს არის საპატრიო და მიზეზი. რუსეთის ვერ შემჩნევა ამ კონფლიქტში ნიშნავს, რომ ვერ დაინახო ოთახში სპილო. გარწმუნდით, მე თქვენ აფხაზეთში არ იყო ისეთი განწყობილებები, რომ ხარიქა უნდა გამოვეყოთ საქართველოს და რაღაცა. ან არა და ვინ წარმოედგენდა ამ გამოყოფას მაშინ, როგორ შეიძლებოდა? აფხაზების რაოდენობა იყო 18%-ზე ნაკლები. ქართველები იყვნენ 43%. ის რაც მზადდებოდა ძალიან დიდი ხნის მანძილზე, რუსების მიერ სამწუხაროდ 92 წელს განხორციელდა სეპარატისტების ხელით. აღმოჩნდით ამ ომის ტყვეობაში. იმიტომ რომ ომმა გადაინაცვლა შემდგომში პურის რიგებში, გადაინაცვლა სკოლის სახელმძღვანელოებში, გადაინაცვლა უპასუხისგებლო პოლიტიკოსების რიტორიკაში და ამაში დღემდე ვცხოვრობთ. აფხაზეთის ომი 1992 წლის აგვისტოში დაიწყო. თბილისში სახელმწიფო გადატრიალების შედეგად მოსული სახელმწიფო საბჭოს გადაწყვეტილებით აფხაზეთში ჯარი და საპოლიციო ნაწილები შევიდა. საბაბადი გამავალი სარკინიგზო ხაზების დაცვა იქცა, რომელიც საქართველოსა და სომხეთს რუსეთთან აკავშირებდა. ჯარების შეყვანა, ეს არ შეიძლებოდა არავითარ შემთხვევაში. ძალების შეყვანა, ეს არის უკვე აფხაზების კუთხეში მომწყრევა. ასეთ შემთხვევაში აფხაზებს ან უნდა თავი წაეხარათ და ბოდიში მოეხადათ და რასაც მიუგდებდნენ ის უნდა დაკმაყოფილებულიყო, ან არა და უნდა რაც გაკეთდა ისა. არა და აფხაზები იყვნენ მზად იმისთვის, რომ ყოველ შემთხვევაში აი ეს წინააღმდეგობაც გაეწიათ. მაგრამ რა თქმა უნდა ომი მოწმენდილ ცაზე ერთ უბრალო დღეს არ დაწყებულა. ამ ყველაფერს წინ საკმაოდ მძიმე გაურკვევლობა უწყობდა, რაც არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ რიგ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ხდებოდა. იდგა ეროვნული იდენტობის კრიზისი. იყო აგრესიული ნაციონალიზმის ხანა. აფხაზი ერი ისტორიულად არა
ასოდეს არ არსებობდა. აფხაზები იყვნენ დასავლეთ ქართველები, ასე რომ აფხაზიერი იყო ქართველიერი იგივე დასავლეთ ქართველიერი. ხოლო ის ძველი ქრისტიანი აფხაზები, ქართველი აფხაზები დღეს აღარ არსებობენ. მაგრამ სახელწოდება აფხაზი დღეს არასწორად იხმარება ამ აფსუას ტომთან დაკავშირებით. აფსუა, ანუ აფსარნი, ეს არის ჩრდილოეთ კავკასიური ადიღეური მოდგმის ტომი და ჩვენ არცერთი ტომის, არცერთი ტომების ჯგუფის თვითგამორკვევის წინააღმდეგნი არა ვართ, თუ ის ერად ქცევას ლამობს, მით უმეტეს თუ მას აქვს ერის გარკვეული ნიშნები დღეს, ოღონდ მის ისტორიულ ტერიტორიაზე ჩრდილოეთ კავკასიაში. ეხლა სხვაჩვილის ბევრ შეიძლება გონიათ, რომ აფხაზები ორი ხალხისგან შედგება. აფხაზები, რომლებიც იყვნენ წინათ, ესე იგი ქართველები და აფსუები, რომლებიც ჩამოვიდნენ. არსაიდან არავინ არ ჩამოსულა, გარწმუნებთ მე თქვენ, არ არის ეს საერთოდ სწორი ეს ისა და მით უმეტეს ესე იგი აფსუა, ეს არის აფხაზების თვითსახელწოდება, ხოლო აფხაზი ეს არის ის, რასაც ქართველები უწოდებენ. დღეს, როცა მთელი ცივილიზებული მსოფლიო რუსულ პროპაგანდას ებრძვის, შიდა კონფლიქტებისგან დაუძლურებულ საქართველოს ეს პრობლემა 90-იან წლებში შედგა. რუსეთი აღვივებდა შიშს, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა ნიშნავდა, რომ მათ საერთოდ საქართველოდან გაყრიდნენ და აღარა ცხოვრობდნენ. გახსოვთ, ეს პროპაგანდა მიდიოდა არა მხოლოდ აფხაზეთში და ცხინვალში, ეს პროპაგანდა მიდიოდა მაგალითად ქვემო ქართლშიც, მაგალითად საბცხე-ჯავახეთშიც, რომ დამოუკიდებელ საქართველოში არა ქართველებს აღარ გააჩერებდნენ. ამ პროპაგანდის უკანაც რუსეთი იდგა. და შესვლა რა იყო? რა თქმა უნდა, რუსებმა წააკეზეს. რა თქმა უნდა, შეპირდნენ კიტონას და სიგუას, როგორც თბილისის მოგაგებინეთ, ასე ეძახობდნენ გადატრიალებას. ისევე იქაც, აჭარაზეც კი აპირებდნენ. ხალხმა არ იცის. დიახ, ილუზიაა, რომ აფხაზები გარე დახმარების გარეშე ამომს თავს გაართმევდნენ. ჩრდილო კავკასიელმა მეომრებმა და ასევე მოსკოვის არაოფიციალურმა ჩარევამ, რომელიც აფხაზ ჯარისკაცებს წვრთნით და იარაღით ამარაგებდა, ომის შედეგებზე გადამწყვეტი გავლენა იქონია. არ დაგვავიწყდეს ისიც, რომ სოხუმი ბოლოს რუსებმა აიღეს. თავიდან გასაკვირველია იყო ყველა ერთად, სეპარატისტები, ჩრდილო კავკასიელები, მაგრამ უკვე ბოლო დღეებში მე პირადად ძალიან იშვიათად რომ დამენახარ რუსის გარდა რომელიმე სამხედრო. ერთხელ მოხდა ჩვენი გადაკვეთა რიაზანის და ფსკოვის სპეცრაზმელებთან, ხელჩართული ბრძოლა და ბოლოს უკვე ალბათ საყოველთაო ცნობილია, როდესაც სადგური დაეცა, ყველაზე ბოლოს სოხუმში დაეცა სადგური, ჩვენ გვქონდა პირისპირ ასევე ხელჩართული ბრძოლა. თხემით ტერფამადე შეიარაღებული რუსის სამხედროებთან. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ქართულ-აფხაზური კონფლიქტი არ განვიხილოთ მხოლოდ ქართულ-აფხაზურ დაპირისპირებად. ომის მსვლელობისას ეს კონფლიქტი იქცა ომად რუსეთთანაც, რომელიც მრავალი სხვადასხვა დაჯგუფების ხელით იბრძოდა საქართველოს ტერიტორიაზე. მაგრამ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ის, რომ დაშვება არ ხდება ამ ომში, რომ შეიძლება ბევრი სხვა რამე მომხდარიყო. ყველაზე საგანგაშო, როგორც ისტორიკოსისთვის, ამ შემთხვევაში არის, რომ საზოგადოებამ სრულიად დაივიწყა სამოქალაქო ომის პერსპექტივა ამ ომში. იმიტომ რომ რეალურად აფხაზეთში ერთ-ერთი მიზანი აი ამ შენაერთების შესვლის გარდა რკინიგზის კონტროლისა იყო ზვიად გამსახურდის მომხრეების დასჯა, მათზე კონტროლის დამყარება, როგორც გინდათ ისე დავარქვათ. ეს ასპექტი საერთოდ გაქრა ჩვენი ისტორიოგრაფიიდან და უცებ ამ ნარატივში შემოდის რუსეთი, რომელსაც რასაკვირველია ფაქტორი აქვს ამ ომში, მაგრამ ჩვენი პასუხისმგებლობა, ანუ საქართველოს პოლიტიკური სისტემამ ხელი დაიბანა სამოქალაქო ომზე. დაიბანა იმ მოვლენაზე, რომელმაც გამოიწვია არსებული ესკალაციის უკვე სამხედრო გზით მოგვარების, თუ სამხედრო გზა და ეს ომი ყველაფერი გამოიწვია აი ამ სამოქალაქო დაპირისპირებამ. და არავინ ამაზე არ საუბრობს. ზვიად ცებჯობდნენ ისე, ეს მეთითქმებოდა, რომ ის ზვიადისტების ბუდია აფხაზეთში.
Ну, хайкаури картелобис удидеси нацилия, так он нас вяз тучар нам харс. Да, эс сигиве сигуа китоване, да шеварнадзе мерертмайн сабралебнен. Чаба иху есалени цинагдек. Ай, рогори амбаве парадоксоли титкос. Шесвис. 1993 წელია. საქართველოში ომია. ისურიან ყველგან. ბევრგან კრიმინალები. ზოგანაც პატრიოტი ჯარისკაცები. მიზანი მრავალნაირია. ზოგს აფხაზეთის შენარჩუნება სურს. ზოგს სამეგრელოს ზვიადისტებისგან გაწმენდა. ზოგს სხვისი ქონება. ზოგსაც ახალი ძალა უფლება. სამეგრელოს ზვიადგამსახურდიას მომხრეებს უჭირავთ. წარმოუდგენელია, მაგრამ ასეა. სამხედრო გადატრიალების გზით მოსული მთავრობის სამხედრო ფორმირებებს აფხაზეთისკენ საომრად ისევ ქართველები არატარებენ. და ნაცვლად მტერთან დაპირისპირებისა ხოცავთ ერთმანეთს. ზვიადისტები და შევარდნაძისტები. არ მოხდა და ვერ მოხერხდებოდა სამწუხაროდ აი ამ ორი დაპირისპირებული შეიარაღებული ბანაკის შერიგება მოხდა ერთხელ, როდესაც 93 წლის ივლისში ტამიშის დესანტის დროს გაერთიანდა აქეთა და იქეთა მხარე ქართული ჯარი და შედეგი მიიღო საქართველომ ძალიან კარგი, როდესაც ტამიში გასუფთავდა სეპარატისტებისგან, რუსებისგან 1000 ჯურის ჩამოხეტებული მეტარებისგან. მოდი ას ზიადისტი ყოფილი ეძროხა. ზიადისტი ყოფილი ეძროხა. ის ღორს. კარგი, გემოფა. ზიადისტი ყოფილი ეძროხა. ზაღვი კილო ზიადისტი ყოფილი ეძროხა. ვინარია მაგიდე და ვადირე. ვინარია გასო, ვინ არიან ესენი? ხეცი, ხეცები არიან ესე ადამიანები არ არიან, ხეცები არიან, ხეცები, გასო, ხეცები. გეტი, ვინ არიან ესენი? ყველა ფერი გაკეთებულია იმის. პარდესები. ჯაბაიოსენენის გამოგზავნილი ხალხია ეს. არა, არ მეშია, მოგდას კიდე მოგდეს და მოგდას გასო. საძისტები, საძისღრები არიან ესენი. საძისღრები, აგვაციოკეს, აგვაახრეს, რა ნეგრელები დაიჭერეს ასე მაინც და მაინც, რა დამაშავე დაძლიჩენ ნეგრელებმა, ქართული ნეგრელები. მოკლედ, რაც გააკეთეს, სასიგეთო, აფხაზეთში, ყველაფერი წყალში ჩაყარეს აქ. სხვა შორის, დოდო გურიშაშვილს რო გითხო, დოდომას კი ქალია ხო კაცო და ვაჟკაცი ქალია. დოდომას გადაწვა ერთი სოფელი. აი 27 წელი გადის და ჩვენ არ გვეყოძალა, არ გვაქვს ნება და გვეშინია რომ ვისაუბროთ ამ ომზე, რომ ანალიზი გავაკეთოთ, ყველაზე ადვილი გზა ვირჩიეთ, რომ ვთქვათ, რომ ეს იყო რუსულ-ქართული დაპირისპირება და მთავარი ბოროტმოქმედი დასაგურველია რუსები არიან, რომლებაც აფხაზების ხელით მოახერხეს ქართული უმრავლესობისაგან გაწმენდა აფხაზეთის ტერიტორიის. რა ფაქტორები იყო, რამაც ხელი შეუწყო ამ დიდ კატასტროფას? ეს იყო ქვეყნის შიგნით ტოტალური გახლეჩილობა. ეს იყო სრული უცოდინრობა სამხედრო ოპერაციების მართვის. და ის, რომ არ არსებობდა ცენტრი, საიდანაც სახელმწიფო უნდა მართულიყო. და თეატრალიზებული პატრიოტიზმი, რომელიც არც თუ ისე იშვიათად, ისევ ჩვენივე სოფლებისა და ქალაქების ძარცვით სრულდებოდა. ამაზე საუბარი რთულია, ხშირად სამარცხვინოც კი, მაგრამ აუცილებელი იმისთვის, რომ იგივე შეცდომები არ განმეორდეს.
მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსეთის ჩართულობის გარეშე ეს პრობლემები ვერ მოგვარდება. იმიტომ რომ თუ რუსეთი არ იქნება ჩართული და იქნება იგნორირებული, მას ყოველთვის ექნება ძალა, რომ პრობლემები შექმნას მოლაპარაკებებში და გააკეთებს კიდეც ამას. თუ რუსეთს ჩავრთავთ ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ეს მოგცემს ძალიან სერიოზული გარღვევის შესაძლებლობას. დღესაც არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ რუსეთთან თუ ვიქნებით ისე დალაგებულ ურთიერთობაში, რუსეთთან დალაგება ურთიერთობების ნიშნავს იმას, რომ რუსეთს ყველაფერზე თავი დაუკრათ და მათი ხმები გავხდეთ ისე, როგორც 200 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ვიყავით. მაშინ აი თითქოს და ეს ტერიტორიები რაღაცნაირად დაუბრუნდა საქართველოს. როგორ აპირებს საქართველო ამ ტერიტორიების მართლაც ინტეგრაციას, როდესაც ვერ ახერხებს საქართველო ინტეგრაციას იმ უმცირესობებისაც კი, რომელიც საქართველოში არის? დღევანდელ საქართველოში პოზიციასაც და ოპოზიციასაც ერთგვარი მანტრა აქვს, რომ აი ეკონომიკურად გავძლიერდებით და მერე მაგნიტივით მოვიზიდავთ ჩვენს ოს და აფხაზ ძმებსო. რა არის ეს? რეალური გეგმების არარსებობა? თუ ბავშვური იმედები, რომ ასე რაღაცას შევცვლით? ჩვენ ცხოვრობთ აქ და ახლა და არა მომავლის საქართველოში. სწორედაც რომ უკეთესი მომავლისთვის გმირულად დაცემული მეომრების ღვაწლის დასაფასებლად მაინც უნდა გქონდეს ერთიანი ხედვა, თუ რას ვაკეთებთ ხვალ იმისთვის, რომ ზეგეს ადამიანური დანაკარგი ფუჭი არ აღმოჩნდეს. მაგრამ ვის აინტერესებს რა იქნება მომავალში? ხვალ ხომ არჩევნებია.